შემოვედი ჰიპ-ჰოპში ახალი ვარ ამ სფეროში. ბევრი მომისმენს აერპოდები დგა თხელი ყურებში. ახალ თაობას ვეკუთვნი, მაგრამ ხოდია ბებრული. ბევრს არ უსწორდება, ბევრიც მიყურებს გაღიმებული. შენ თუ მიქილიკები სულ და რჩები გაღიმებული და ვინც შემძევს არ ევასებად მათ ყოველთვის ვწვემდული. გენდერული ბალანსის დამცველი უსაქმურები, ისეთივე როგორც სისტემაში შემძვრალი ტურები. ხალხს გაუტეხეს გულები და ამით ამაყობენ. რუსეთს უმეები და ქართულ სუფრაზე თამადობენ. გონიათ რომ მუშაობენ, მაგრამ ხედავ ღლაბუცობენ. ხალხის გაცდა ჭირზე ვხედავ უნამუსოდ ხარხარობენ. მილიონზე კაზინოში უტარდელად თამაშობენ. მამაოები ამ ტრიქოფერთი შენით გაზაობენ. 12 წლის ბავშვები გარაჟის უკან ზასაობენ. პედოფილები ქუჩაში თავისუფლად ტასტაობენ. გადავიდა მოდიდან ვაჟკაცური ქცევები, ზატო ამ სირემა მოინდომეს გეი პარადები, კარადები, სავსე აქ და ბავშვებს კლავენ ნარკატებით, ფულის შოვნას რა უნდა ბევრი მტრები და კაცის კვლებით. ცხოვრებს აჯაზახის მათ ხალხში გამოაცხადეს, კანონები შემოიღეს ხალხს თავი აგინებინეს, ტურებით გაივსო ქვეყანა ფუ უკვე მაღებინებს, თქვენი შიში ღმერთმა აშოროს სულ ყველას მართლაც პიზდეც. ეი ბიჭი მომისმინე შენ ეს უნდა გაიგო, ჯერ უნდა გაიაზრო და მერე გაითავისო, თორე მერე არ იტირო რო ყოფილიყოს გვიანი, ყველას უნდა გვახსოვდეს თუ ვინ შექმნა ადამიანი.